ორიოდე კვირის წინ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანებით უცხოეთში მცხოვრები ქართველებისთვის წინასაარჩევნო რეგისტრაციის წესები შეიცვალა. ბრძანების თანახმად საკონსულო აღრიცხვისთვის ემიგრანტებს საცხოვრებელი ადგილიდან ცნობის წარდგენა დაევალათ. მინისტრის ბრძანებამ ქართველ ემიგრანტთა მძაფრი უკმაყოფილება გამოიწვია. მათი უმეტესობამ სამწუხარო საზღვარგარეთ არალეგალურად იმყოფება. შესაბამისად, მოთხოვნილი დოკუმენტის წარდგენა მათთვის სერიოზული პრობლემაა, რაც თავის მხრივ ემიგრანტებს არჩევნებში მონაწილეობის უფლებას ართმევს. საპროტესტო აქციები პრაქტიკულად ყველა იმ ქვეყანაში გაიმართა, სადაც ქართველი ემიგრანტების დიდი რაოდენობა იმყოფება. დღეს ქართული დიასპორის წარმომადგენლები უკმაყოფილებას ნიუ-იორკსა და სტრასბურგში გამოთქვამდნენ. პროტესტს გამოვთქვავთ საგარეო საქმეთა სამინისტროს 158 ბრძანებულებას, რომელიც ზღუდავს ემიგრანტების მონაწილეობას არჩევნებში, არა მარტო ამერიკაში, არამედ ევროპის ქვეყნებში და ასეთი ბრძანებულება, ჩემის აზრით, არც ერთ ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროს საარჩევნო პერიოდში არ აქვს მიღებული თავისი მოქალაქეების მიმართ. სანამ ჯერ კიდევ გვიან არ არის, მოვეგოთ აზრზე, დავინახოთ რა არის სიმართლე, ნუ ვიცხოვრებ სიცრუეში, ნუ გავზრდით საკუთარ შვილებს სიცრუეში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ კანონი, რომელიც ითვალისწინებს დავალდებულებს ქართულ ემიგრანტებს აუცილებლად დარეგისტრირდნენ საკონსულოებში, რათა მიიღო მონაწილეობა არჩევნებში, არის უკანონო, არაკონსტიტუციური და რომელიც ეწინააღმდეგება ყოველგვარ ლოგიკის კანონებს. თბილისში კი დღეს საგანგებო პრესკონფერენცია ამერიკული ორგანიზაციის ქართველი ლინკის წარმომადგენლებმა გამართეს. ქართველი ლინკი ამერიკის მთავრობის მხარდაჭერით წლების განმავლობაში უზრუნველყოფდა საარჩევნო პროცესების დემოკრატიულობას, ეგრეთ წოდებული არასტაბილური დემოკრატიის ქვეყნებში. ორგანიზაციის წევრების საქართველოში ჩამოსვლის ერთ-ერთი მიზანი ქართველი ემიგრანტების საარჩევნო უფლებების დაცვაა. მათთვისში ქართველი ლინკის დამფუძნებელი გრეგ მინჯეკი. აღმოჩნდებისა, მადლობა მომზადებისთვის. პირველ რიგში მინდა რომ ძალიან მოკლედ მოგვითხროთ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, მისი მთავარი მიზნები და მისი გამოცდილების შესახებ. Good evening. First of all, I want you to shortly, briefly tell us about your organization and the aim. What are you aimed for? Well, first, Didi Madva, Gyorgi, for having me on and being able to talk about our organization. It's interesting. I hadn't seen that footage of those other actions, so I'm glad to see that. But our organization is based in Kiev, mostly to be close to our chairman, who is Dr. Gyorgi Sigua, who I'm sure a lot of your viewers know. He's living there as an expatriate. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ჩემი მოწვევისთვის. მოხარული ვარ, რომ ვიხილე ეს ვიდეო მასალა, რომელიც აქციებს შეეხებოდა. ჩვენი ორგანიზაცია დაფუძნებულია კიევში, იქ სადაც მოღვაწეობს ამ ორგანიზაციის ლიდერი გიორგი სიგუა, რათა ვიყოთ მასთან ახლოს, სწორედ ამიტომ მოღვაწეობთ ჩვენ დღეს კიევში. And it was his vision and his awareness that when the Georgian government introduced its very innovative Skype-based internet registration program, he thought that would be a great opportunity to use that platform to register many Georgian voters that are living abroad. სწორედ მისი ინიციატივა იყო გამოხმაურებოდა მთავრობის ახალ ინიციატივას, რაც შეეხება ქართველი ემიგრანტების არჩევნებში რეგისტრაციას Skype-ის, ანუ თანამედროვე ტექნოლოგიების მეშვეობით. This meant that Georgians that weren't near a consulate no longer had to go just to a consulate to get their registration. They would have to potentially go back to vote, but at least they'd be registered. And that's important for Georgians living, say, in Los Angeles or San Francisco, where they're 4,000 kilometers away from the nearest consulate.
ეს ინიციატივა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ქართველებისთვის, რომლებიც ახლოს არ ცხოვრობენ საკონსულოებთან. მაგალითად, ისინი, ვინც ცხოვრობენ ლოს-ანჯელესში ან სან-ფრანცისკოში, რომელიც საკმაოდ მოშორებულია საქართველოს საკონსულოებიდან, მათთვის გამარტივებულია ეს პროცედურა. So Dr. Sigua, like I said, took that opportunity to put together a team that I was glad to be invited to come up with a strategy to really use this to register the vast number of Georgians that are out of the country. ბატონი გიორგის ინიციატივა იყო შეექმნა ეს ჯგუფი, მოხარული ვარ რომ მე ვარ ამ ჯგუფის წევრი და ჩვენ ჩამოვედით საქართველოში, რათა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა და უფრო მეტი ადამიანისთვის გავხადოთ ხელმისაწვდომი მთავრობის ახალი ინიციატივა. თუმცა გამოჩნდა საგარეო საქმეთა მინისტრის ახალი ბრძანება, რომელთაც იმისთვის რომ არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ, ქართველები უნდა დადგმონ სპეციალურ საკონსულო აღრიცხვაზე, ანუ ყველაფერი უცებ შეიცვალა. However, we have we have special order prohibiting some illegal persons living abroad Georgia to being registered. The original order did require that there be some kind of proof of residency. But the first set of registrations that we started doing, they weren't really enforcing that. The later modifications to the decree, I think there were 3 all the way up through the end of June, did re-emphasize the need to prove your residency, and that did have a negative effect on our registration efforts. მთავრობის გაზრდილი მოთხოვნები საკმაოდ ნეგატიურად აისახა რეგისტრაციის პროცესზე, ვინაიდან ის ინფორმაცია, რომელიც მოთხოვნილ იქნა ემიგრანტებისგან, მათთვის აღმოჩნდა ნეგატიურად მაპროვოცირებად. გარკვეულად გვაქვს თუ არა რეალურად საფრთხე იმისა, რომ ქართველი ემიგრანტები ვერ მიიღებენ ახლა არჩევნებში მონაწილეობას. Do we have threats that Georgian immigrants will not be able to participate in Georgian elections? At this point, we are not confident that we could get people to register with these regulations in place, and that's why we're here to question why it is that the Georgia government really needs that information. It's not their responsibility to determine legality or illegality or even the specific address of Georgian immigrants. სწორედ ამისით ვიმყოფებით ჩვენ აქ გვინდა მთავრობას ვურჩიოთ შეამციროს ის მოთხოვნები, რომელსაც ის უყენებს ქართველ ემიგრანტებს, ის ინფორმაცია, რომელიც თქვათ არ არის საჭირო, არ უნდა მოითხოვებოდეს მათგან, რადგან ეს ამცირებს მათი მონაწილეობის შანსს არჩევნებში. Let me just say, we had a very good meeting today with EU representative just to see whether there was some kind of treaty either pending or in place that asked the Georgians to prove the residency of their immigrants. And the EU rep said no, there's no, that's the responsibility of the host government to determine legality or illegality, not the Georgian government. Absolutely. ჩვენ დღეს ძალიან კარგი და ინფორმაციული შეხვედრა გქონდა, სადაც დავადგინეთ, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ადამიანი არის ლეგალი თუ არალეგალი, ეს არის იმ მასპინძელი ქვეყნის პრობლემა, რომელშიც ის იმყოფება და არა ჩვენი მთავრობისა, რომლის მთავარი მიზანიც არის მისი მონაწილეობის უზრუნველყოფა არჩევნებში. So we're here to try to appeal to the Georgia government to remove these fairly restrictive requirements. And so that we can really have more participation, and more participation will produce a more representative government, and a more representative government produces a more legitimate government. ჩვენ სწორედ ამიტომ იმყოფებით აქ, რომ მთავრობას ვურჩიოთ შეამციროს მოთხოვნები ამ ადამიანების მიმართ, საუბარია ინფორმაციულ მოთხოვნებზე, რაც თავისთავად გაზრდის მათ ჩართულობას არჩევნებში, მათი დიდი ჩართულობა არჩევნებში კი თავისთავად გამოიწვევს უფრო ლეგიტიმური და ქმედუნარიანი მთავრობის არსებობას. თუ გქონდათ უკვე შეხვედრა მთავრობის წარმომადგენლებს? Did you have any meetings with representatives of government? Georgian government. Not yet. We've made some requests and we're waiting. Hopefully we will be able to get some meetings to have an explanation on why they need this information. We understand why they need it here, but not abroad. Barring that, we will. I have an American lawyer here working with a Georgian lawyer, and we will make a formal request through legal channels.
ჩვენ უკვე მივმართეთ რამდენიმე ორგანოს, მაგრამ ჯერ არ მიგვიყია მათგან პასუხი, რა თქმა უნდა ვაპირებთ შეხვედრას მთავრობის წარმომადგენლებთან და პირველ რიგში გვაინტერესებს მათგან რატომ ითხოვენ, თქვათ, ამ სახის ინფორმაციას. ჩვენ ყავს ამერიკელი ადვოკატი ჩამოყვანილი, რომელიც ქართველ იურისტთან ერთად გადის კონსულტაციებს და შეეცდება უფრო კარგად ჩაიხედოს ქართულ კანონმდებლობაში. In addition to that, I had a meeting with Congressman McDermott, who introduced the Georgia Democracy Act before I came, and he has asked me to keep him informed about what kind of progress we can make to help register constituents, not only his, but the ones in New York and other places where a lot of Georgians are. მე მქონდა შეხვედრა კონგრესმენებთან, რომლებმაც წარმომიდგინეს დემოკრატიის აქტი და მქონდა კონსულტაციები იმის თაობაზე, თუ როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს ამ მხრივ საქართველოში კანონმდებლობა და სიტუაცია. ძალიან მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ფაქტობრივად ეხლა თქვენზე არის დამოკიდებული ქართველი ემიგრანტების შეძლებენ თუ არა არჩევნებში მონაწილეობას როგორც დემოკრატი. Thank you very much for being our guest, and a lot of depends on you. Thank you. Participating of immigrants in our Jordan elections. I wish you success. And you too in your elections. We will be following your progress. Excellent. We'll keep you informed. Absolutely. Thank you. დღეისათვის სულ ეს იყო მათთვის დასრულებისთანავე კი მეცხრე არხის ეთერში ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი რატია მაღლობელთან და პაატა ვეშაპიძესთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობა.